ალო. ნიკოს. ალო. ჰოუ. ალო. ნიკოს. ესე მელაპარაკე კერძე რომ გელაპარაკა. მე გივიზიარებ რომ ეხლა არ გვინდა შეშინება ჟურნალისტების კოლექტივის. ერთ-ერთი წაემუშავე ყველა სათითაოდ რომ გაითვალისწინო რომ მაგას წავემუშავები და რო იძახს რომ მე რევოლუცია არ მინდა. არა, მაგას წავემუშავები. მაგას ყველას აუხსნე რომ ყველას გაყრია სათითაოდ. ერთადერთი მოგვწერე მე შენ რა თემური რო დავიბარო ჯანაშია და ვთხოვ ამ დაცვის ორგანიზება, იმიტომ რომ ხა ექსპერტიზა მე არა მაქვს მაგაში და თემური შეძლებს, ხო არ არის პრობლემა? თემური პრობლემა არ არის, მაგრამ მან ყველაზე სწორია, ვინც ყოფილი სპეცრაზმელები არიან და იციან როგორ უნდა თემურის ხალხი ხო არის ჩემთან თქვენი დაცვა, ყველა ჩემი დაცვა ეგენი არიან. ხო, მაგრამ ეგენი დაცვის თანამშრომლები არიან, მაგას სპეცრაზმის დაცვა არ იციან კარგად. აა და ეს სპეცრაზმელები საიდან მოვიყვანო მე ნაცებს ვთხოვო რომ დამაკავშირონ? გივი მიცის, ხო იცნობს ყველა. აა ოკეი, კაი. და მაგათ სათითაოდ განვმარტე რა, რომ ყველას დედას გუწინებენ გაყრია. ყველა გონია ვინმეს რომ რაღაცა. ოკეი, კაი, მაგას განვმარტავ. შენ თემურის მიწერე გეხვეწები, რომ კი დაუძახებ მე..